საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას, მე მაგაცინცაძე ვარ, რამდენიმე წამში თქვენ ნახავთ. ორი დღე ეროვნულ გამოცდებამდე, რომელიც ახალ რეალობაში ტარდება. განსაკუთრებული წესები და რეგულაციები, რომლის დაცვაც აბიტურიენტებსა და გამომცდელებს მოუწევთ. 39,300-ზე მეტი აბიტურიენტი და ყველაზე მასობრივი შეკრება ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გამოცხადების შემდეგ. რისკები, რომლის დაზღვევაც სახელმწიფოსთან ერთად საგამოცდო პროცესში ჩართული პირების პასუხისმგებლობაც ხდება. ყველაფერი გამოცდების წესების, შეფასების კრიტერიუმების და სპეციალისტების რეკომენდაციების შესახებ. რამდენიმე წამში. მისაღები გამოცდები, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერი თაობისთვის არის განსაკუთრებულად მღელვარებასთან დაკავშირებული წელს შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე კიდევ უფრო დაწაბულ გარემოს ქმნის. მიუხედავად იმისა, რომ გამოცდების ჩატარება კითხვის ნიშნის ქვეშ არ დამდგარა, თვეების განმავლობაში სამუშაო ჯგუფი ადგენდა წესებს, რომლის მიხედვითაც გამოცდები ჩატარდება. პირბადეები, თერმოსკრინინგი, რიგ შემთხვევაში სამედიცინო ცნობის წარმოდგენა და ასე შემდეგ. ეს 2020 წლის საგამოცდო სპეციფიკა. 39,300 აბიტურიენტი და 24 საგამოცდო ცენტრი მთელი საქართველოს მასშტაბით. უკვე ორშაბათს ქვეყანაში COVID პანდემიის გამოცხადების შემდეგ ყველაზე მასობრივი შეკრების რამდენიმე სესია დაიწყება. აბიტურიენტს და აბიტურიენტებს განკუთვნილი ადგილების დაკავებამდე ჯერ თერმოსკრინინგის და დეზობარიერის გავლა მოუწევთ, პირბადის მოხსნა კი მხოლოდ გამოცდის დაწყების შემდეგ იქნება შესაძლებელი. 2 მეტრიანი დაშორებით განთავსებულ თითოეულ მაგიდაზე დამონტაჟებული იქნება დამცავი ფარი. რაც შეეხება კონდიცირებას, იმ შემთხვევაში, თუ საგამოცდო სექტორში ოთახის ტემპერატურა 30 გრადუსს მიაღწევს, მეთვალყურეს კონდიცირების სისტემის პერიოდულად ჩართვის უფლება ექნება, თუმცა ამ დროს ფანჯრები ღია უნდა იყოს და ამასთან კონდიცირების დროს პირბადის გაკეთება სავალდებულოა. მკაცრად განისაზღვრა თითოეულ სექტორში განთავსებული აბიტურიენტებისა და დამკვირვებლების ოდენობაც. აბიტურიენტების რაოდენობა 10-ს, დამკვირვებლების კი 2-ს არ უნდა აღემატებოდეს. რამდენად მზადაა საგამოცდო ცენტრები ახალ რეალობაში გამოცდების ჩასატარებლად, როგორ უნდა დავაზღვიოთ რისკები, რომ 40,000-მდე ახალგაზრდისთვის ყველაზე მნიშვნელოვანმა ეტაპმა გართულებების გარეშე ჩაიაროს, რაც გვირჩევენ ეპიდემიოლოგები, ფსიქოლოგები, რექტორები და განათლების სპეციალისტები და რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ გამოცდაზე მისულ აბიტურიენტს სიცხე დაუფიქსირდა. ამ და სხვა შეკითხვებზე ჩვენი სტუმრებისგან მივიღებთ პასუხებს. სტუდიაში იმყოფებიან ნუნუ მიცკევიჩი, სოფო გორგოძე, ნანა შარიქაძე, ნანა გოგიჩაშვილი, ირინა ნაცვლიშვილი და გიორგი შარვაშიძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ოდნავ მოგვიანებით უკვე პირდაპირ ეთერში ჩაგურთვება ამირან, გამყრელიძე და მას მივმართავთ შეკითხვებით. მანამდე კი ქალბატონო ნუნუ, არის თუ არა ეროვნული გამოცდებისთვის სრული მობილიზაცია და ყველაფერი მზადდება? დიდი მადლობა მოწვევისთვის და ინტერესისთვის. რასაკვირველია 2020 წლის ზაფხულის გამოცდები განსაკუთრებული ინტერესით კიდევ უფრო ხასიათდება, რადგანაც ახალი კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით პრევენციული ზომების შესახებ ჩვენ მოგვიწია მუდმივი მუშაობა ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად და შესაბამისად ჩვენ შევეცადეთ კომფორტულ გარემოსთან ერთად ყველაფერი გაკეთა განათლების სამინისტროს მიერ, რომ სივრცეები, რომელიც დახვდებათ გამოსაცდელ პირებს, უსაფრთხოდ ყოფილიყო მოწყობილი. ეს ეხება როგორც სივრცის გადაწყობას, ასე ვთქვათ, რომელიც როგორც იცით, მერხებს შორის გათვალისწინებული გახლავთ დიამეტრი, პერიმეტრი არის იმ გათვალისწინებული ისე, რომ მინიმუმ 2 მეტრია გვერდი დაშორება მერხებს შორის და ის 1 მეტრი, რაც თანმიმდევრულად გაალაგებულ მერხებს შორის არის გათვალისწინებული, გაყოფილია ფიზიკური ბარიერით, რომელიც გახლავთ გამჭვირვალე და ხელი შემშლელი არ იქნება გამოსაცდელი პირებისათვის, გულისხმობ, მათთვის კომფორტული გარემო შენარჩუნებულია. ამასთან ერთად ის წესები, რაც განისაზღვრა დამატებით ვირუსული ინფექციის პრევენციასთან დაკავშირებით, ეს გახლავთ პირბადის სავალდებულო ტარება დახურულ სივრცეებში, თუმცა აქაც უკვე მოგეხსენებათ, რომ გვაქვს დაზუსტება, ზუსტად 1 წლის წინ დაზუსტდა ჯანდაცვის სისტემის მიერ ის წესები და გადახედილი იქნა ის რეკომენდაციები, რომელიც უკვე გამოქვეყნებული იყო და როგორც მოგეხსენებათ, მას შემდეგ რაც გამოსაცდელი პირი დაიკავებს მისთვის განკუთვნილ სივრცეს და გამოსაცდელ პირებს უკვე მიღებული აქვთ მათი საგამოცდო ბარათები და უკვე იციან როგორც საგამოცდო ცენტრების მისამართები, ასევე იციან სექტორ
მონიტორის ნომერი და თითოეული მაგიდის ნომერი მათთვის უკვე ცნობილია. შესაბამისად, ისინი გამოსაცდელი სივრცის, ასე ვთქვათ, მაგიდასთან განთავსების შემდეგ უფლებამოსილები არიან, ასე ვთქვათ, მათთვის თუ რამე დისკომფორტს წარმოადგენს პირბადის ტარება, მათ მოიხსნან პირბადე ამ შემთხვევაში. თითოეული ცენტრის მონიტორინგი განხორციელდება თუ როგორ დაიცავენ ამ არსებულ რეგულაციებს და წესებს, ხო? რასაკვირველია, მონიტორინგი თითოეულ სივრცეში გახლავთ მეთვალყურეები, ეს როგორც თქვენ აღნიშნეთ, 2 მეთვალყურე იქნება 10 გამოსაცდელ პირთან. ამასთან ერთად იცით, რომ ჩვენ გარდა ამ ძირითადი სივრცისა გვაქვს კიდევ ცალკე სექტორი, სადაც უკვე შესაძლოა იყოს უფრო მეტიც განთავსებული ყველა ის პირი, რომელსაც დაუფიქსირდება შემოსვლის დროს სიცხე და მას არ ექნება დამადასტურებელი, ასე ვთქვათ, დოკუმენტი, იგულისხმება PCR ტესტირების პასუხი არ ექნება გაკეთებული. ასეთი პირები, რომლებსაც 37-ის ზემოთ, მაგრამ 37.5-მდე დაუფიქსირდებათ სიცხე, ასეთი პირები დაიშვებიან გამოცდაზე და მათთვის იქნება მომზადებული ცალკე სივრცე. ვისაც 37 და 5-ზე მეტი ექნება სიცხე, ამ შემთხვევაში რა ხდება? თუ 37 და 5-ის ზემოთ აქვს სიცხე, ამ შემთხვევაში უკვე მან უნდა სამწუხაროდ ესეთი პირები არ დაიშვებიან წელს გამოცდებზე. არ დაიშვებიან მიმდინარე წელს, ანუ წელი გაუცდებათ და მოუხდებათ მომდევნო წელს. დიახ, თუ მათ აქვთ 37.5-ის ზემოთ სიცხე და ვერ ადასტურებენ, რომ ეს არ არის COVID-თან დაკავშირებული სიცხე, სამწუხაროდ ესეთი პირები თუ ადასტურებენ, ასეთ შემთხვევაში დაიშვებიან განცალკევებით. ყველა ვისაც ექნება ცნობა, რომ მას არ აქვს COVID-თან დაკავშირებული ტემპერატურა და ჩვენ უკვე გამოცხადებული გვაქვს და განთავსებულია საჯარო ინფორმაცია, რომელიც ხელმისაწვდომია ყველა გამოსაცდელი პირისთვის, რომ 3 დღის განმავლობაში, წინა 72 საათის განმავლობაში ყველა თითოეული გამოცდის წინ მათ შეუძლიათ ჩაიტარონ ტესტირება, ეს გახავთ PCR ტესტირება, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან იქნება უზრუნველყოფილი გადახდის თვალსაზრისით. ანუ ეს იქნება მათთვის უფასო. ეს იქნება მათთვის უფასო. ქალბატონო ნუნუ, მიუხედავად იმისა, რომ აკადემიური წელი არ გამოცხადებულა, იყო დისტანციური სწავლება, ხო? იყო იგივე თუნდაც ტელესკოლა. რამდენად მისცა წელს სკოლამ, რამდენად შეგვიძლია ამ ეტაპზე ვთქვათ, რომ მიმდინარე წელს სკოლამ აბიტურიენტებს მათ შორის მისცა სრულყოფილი ცოდნა? მოგეხსენებათ, იყო სირთულეები, რეალურ დროში მოგვიწია გადაწყობა სასწავლო პროცესის, მაქსიმუმი გაკეთდა სისტემის მხრიდან, მე ვიტყოდი, რომ ნამდვილად გაკეთდა ის, რაც შეიძლება დასაწყისში ვერც კი წარმოგვედგინა. ეს იყო არა ცალმხრივი და არა მხოლოდ მასწავლებლების და პროფესორ-მასწავლებლების და ლექტორების მიერ მიღწეული შედეგი, ეს ორმხრივი შედეგი იყო, როგორც მოსწავლეების და სტუდენტების მხრიდან. ანუ ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ ორმხრივად იყო პასუხისმგებლობა გაზიარებული და სწორად იყო აღქმული ის რეალობა, სადაც მოგვიწია ჩვენ გარკვეული ცვლილებების, ასე ვთქვათ, მიღება, მიმღებლობა იყო ძალიან მაღალი და შედეგიც დადგა შესაბამისი. სწავლების პროცესი ჩვენ ვიტყვით, რომ რასაკვირველია გარკვეული შეიძლება ითქვას, რომ სირთულეები იყო გამოწვევები, მაგრამ სემესტრი რომ შედგა, ეს უდავოა. ჩაერთო გარდა სასწავლო პროცესისა, განსაკუთრებით მე-12 კლასელებისთვის, იცით, რომ ტელესკოლის ფარგლებში და სწორედ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გააკეთა ცალკე კიდევ ასევე ვებინარები, სადაც მათ ჰქონდათ საშუალება, რომ მიეღოთ ის ინფორმაცია, რაც მნიშვნელოვანია აბიტურიენტებისთვის მე-12 კლასის განმავლობაში და არა მხოლოდ აი ამ კონკრეტული სემესტრის განმავლობაში, ისე რომ მათ ჰქონდათ საშუალება მიეღოთ ეს ინფორმაცია, ანუ სწავლების თვალსაზრისით მიწოდებული იქნა ის ინფორმაცია, რაც მათთვის იყო სავალდებულო. ქალბატონი უნდა გახლავთ ერთ-ერთი პედაგოგი სწორედ ტელესკოლიდან, მათ შორის და ასევე ქართული ენისა და დიახ. კარგით. სოფო, ეს რა მაინტერესებს საგამოცდო პროცესში, ან თუნდაც იგივე შეფასების კრიტერიუმებზე რომ ვისაუბროთ. აი ამ მიმართულებით ხომ არ შეცვალა რაიმე COVID-19 და პანდემია? ამ კითხვას ხშირად გვისვამენ, განსაკუთრებით გვეკითხებიან მეორე სემესტრის მასალაზე, მაგრამ ჩვენი პასუხი არის ის, რომ როგორც წესი, ყოველ წელს ვცდილობთ ისეთი ტესტები მომზადდეს, სადაც ძირითადად ზოგადად სააზროვნო უნარჩვევებზე ორიენტირება გაკეთებული და აქ არ არის რაღაც კონკრეტულად რაღაც ფაქტობრივი მასალის გამოკითხვაზე აქცენტი. ამიტომ
ეს არც ყოფილა აქტუალური, რომ იქედან გამომდინარე, რომ დისტანციურად წარიმართა პროცესი რაიმე შეგვეცვალა. სხვა მხრივაც ფორმატში გარკვეული ცვლილებები არ ყოფილა, იცით რომ შარშანდელისგან განსხვავებით მოდელი ეს საგამოცდო შეიცვალა და 4 სავალდებულო გამოცდის ნაცვლად არის 3 სავალდებულო გამოცდა და მესამე გამოცდა ეს არის მიმართულებების მიხედვით ან ისტორია ან მათემატიკა და სამედიცინო შემთხვევაში არის ცოტა განსხვავებული მიდგომა, სადაც 4 სავალდებულო გამოცდა. მოდელი დარჩა იგივე, პროგრამა არის იგივე, შეფასების კრიტერიუმებიც არის იგივე. სოფო და ჩვენი მაყურებლის საყურადღებოდ ვიტყვი, მათ შეუძლიათ გამოგზავნონ მათთვის საინტერესო შეკითხვები ჩვენ Facebook Live-ის გვერდზე. საკმაოდ ბევრი შეკითხვა შემოვიდა მანამდეც და ერთ-ერთი არის ასეთი: რადგან პანდემიის პირობებში მოუწია ძალიან ბევრ აბიტურიენტს სკოლის დასრულება და დისტანციური სწავლების რეჟიმზე გადასვლა, მინიმალური კომპეტენციის ზღვარის გადალახვა შედარებით ადვილი ხომ არ იქნება წელს, ვიდრე გასულ წლებში იმის ხარჯზე, რომ მაგალითად ტესტებში რთული შეკითხვების წილი შემცირებული იქნებაო. ანუ შემცირებული ხომ არ იქნება რთული შეკითხვების წილი ტესტებში. ვინაიდან პროგრამა იგივეა და შეფასების კრიტერიუმებიც არ შეცვლილა, არც ბარიერი არ შეცვლილა, იქიდან გამომდინარე, რომ თუმცა აი შარშანდელისგან განსხვავებით, ოღონდ ეს მოხდა პანდემიამდე, ვინაიდან მათემატიკა კონკრეტული მიმართულებებისთვის გახდა სავალდებულო, ოდნავ დაიწია ზღვარმა, მაგრამ ეს გადაწყვეტილება ექსპერტებმა მიიღეს პანდემიამდე. ანუ შესაბამისად, შარშანდელისგან განსხვავებით, წელს მათემატიკაში ცოტათი ზღვარი დაწეულია, სხვა საგნებში ზღვარი რჩება იგივე და მინდა გითხრათ, რომ ეს ზღვარი საკმაოდ, ანუ არ იყო ისეთი მაღალი, რომ ამ ზღვარის დაწევაზე გვეფიქრა ამ ეტაპზე. გასაგებია, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, პირდაპირ ეთერის მსვლელობის დროს თქვენ შეგიძლიათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები გამოაგზავნოთ ჩვენ Facebook Live გვერდზე ან Facebook გვერდზე. ქალბატონო ირინა, თქვენთან მექნება შემდეგი შეკითხვა, თუმცა მანამდე მინდა რომ ბატონი ამირან გამყრელიძე ჩავთოთ პირდაპირ ეთერში. ბატონო ამირან, საღამომშვიდობისა, გესმით ჩემი ხმა? საღამომშვიდობისა, მესმის. ბატონო ამირან, დღეს არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარება გამოცდების ჩაბარებას ხელს ფაქტია რომ არ უშლის, ასეთია თქვენი და თქვენი სამსახურის შეფასება, არის თუ არა მაქსიმალურად დაზღვეული რისკები, რომ გამოცდების შემდეგაც, როცა ერთ სივრცეში ადამიანების საკმაოდ დიდი ნაკადი იქნება თავმოყრილი, თითქმის მთელი თვის განმავლობაში, ეპიდვითარება საგრძნობლად არ შეიცვლება, არ გაუარესდება. დიახ, მოგეხსენებათ ჩვენ დაბალი პრევალენტობის, ანუ დაბალი გავრცელების ქვეყანა ვართ COVID ინფექციასთან დაკავშირებით. ერთეული შემთხვევებია დღეს ყოველდღიური, რომელიც სრული კონტროლის ქვეშ არის და ეს პროცესი, რომელიც ორშაბათიდან იწყება ქვეყანაში, მოგეხსენებათ პანდემიის პერიოდში და ჩვენს ქვეყანაში ეპიდემიის პერიოდში არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ფართომასშტაბიანი ღონისძიება, ამიტომაც სერიოზული მოსამზადებელი სამუშაოები ჩატარდა, 2 თვის განმავლობაში მუშაობდა სპეციალური ჯგუფი, რომ ყველა ნიუანსი ყოფილიყო გათვალისწინებული, რათა ჩვენმა აბიტურიენტებმა ერთის მხრივ კომფორტულ ვითარებაში დაწერონ საგამოცდო ტესტები და მეორეს მხრივ მაქსიმალურად იყოს დაზღვეული უსაფრთხოება კორონავირუსული ინფექციის გავრცელების თვალსაზრისით. ვფიქრობ, რომ რისკები მინიმუმამდეა დაყვანილი, მოგეცანებათ მედიცინაში აბსოლუტური არაფერი არ არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ იმ მიდგომით და მეთოდოლოგიით, როგორც ჩატარდება და რისკების გათვალისწინებით მინიმუმამდეა დაყვანილი ყველა ეს რისკი. ბატონო ამირან, მიღებული წესები ფაქტია რომ რთული შესასრულებელი ნამდვილად არ არის, თუმცა რა შემთხვევაში მოგვიწევს და მოგიწევთ შესაბამის უწყებებს არსებული წესების გამკაცრება? ის ზღვარი და ის ნიშნული რა არის? ამის ასე ვთქვათ ერთი თქმით ან ერთი ნიშნით რამე ნიშნულის დადება არა მართლმზომიერი იქნება, ეს გახლავთ კომპლექსური ინდიკატორები, იგივე ვთქვათ ყოველდღიურ შემთხვევათა, ახალ შემთხვევათა რიცხვი, იგივე ირგვლივ მყოფ ქვეყნებში ეპიდსიტუაცია, იგივე თუ რამდენი გვექნება თუ იქნა შემოტანილი შემთხვევების მატება, ისევე გვექნება თუ არა შიდა ადგილობრივი გავრცელება, რომელიც დღეს არ გვაქვს და კიდევ რამოდენიმე ასეთი ინდიკატორის საფუძველზე მიღებული იქნება გადაწყვეტილება შემდგომ თუ ეს დაგვჭირდა ღონისძიებების გამკაცრებასთან დაკავშირებით, მაგრამ თუ ჩვენ ეპიდვითარება ვაკონტროლებთ იმ დონეზე, როგორც დღეს ვაკონტროლებთ და გვექნება ასეთი ერთეული, იგივე 2-3 ათეული
ახალი შემთხვევა ყოველდღიურად ეს არ წარმოადგენს არავითარ საშიშროებას, ეს ყველაფერი მართვას ექვემდებარება. ბატონო ამირან, ესეთი კონკრეტული შეკითხვა მაქვს მაყურებელს რომ განუმარტოთ თეორიულად რომ დავუშვათ. მაგალითად, აბიტურიენტს პირველ ან მეორე გამოცდაზე არ აქვს სიცხე. ან თქვათ რაიმე სხვა სიმპტომი, მაგრამ მესამე გამოცდაზე გამოვლინდა COVID ინფექცია. რა ბედიელის იმ აბიტურიენტს და ასევე გამომცდელებს, რომლებიც წარმოადგენენ მის საკონტაქტო წრეს. ან მოხდება მათი იზოლაცია, რა მოხდება შემდეგ? თუ ხანდახან ხდება, ესე იგი თუ პირველ მეორე გამოცდაზე არაფერი არ არის და მესამე გამოცდაზე გამოვლინდა COVID ინფექცია. დიახ, მოგვიანებით აღმოაჩნდა COVID ინფექცია. რა თქმა უნდა, აბიტურიენტი იქნება იზოლირებული. ჯერთი გამოცდაზე ნაკლებ სავარაუდოა რომ გამოვლინდეს COVID ინფექცია, ხო? COVID ინფექცია გამოვლინდება თუ იქნება შესაბამისი სიმპტომები და მერე ის დადასტურდება ლაბორატორიულად ან გამოცდამდე, ან გამოცდაზე შემოვიდა ადამიანი სიმპტომებით და შემდგომ ჩაუტარდა მას ტესტი და დაუდგინდა. ეს სხვადასხვა მიდგომაა. ანუ და სხვადასხვა ვერსია. თუ გამოცდამდე ექნა სიმპტომები აბიტურიენტს და ის აუცილებელია რომ თავისი ექიმის დანიშნულებით, ანუ ოჯახის ექიმის დანიშნულებით მივიდეს ერთ-ერთ ხელების ცენტრში, ან სადაც ტარდება ამბულატორიული, ასეთი ბევრია უკვე ქვეყანაში 40-50-მდე და თუ იქ დადასტურდა COVID ინფექცია, რა თქმა უნდა, ის არ დაიშვება მესამე გამოცდაზე და ის გადაყვანილი იქნება სამკურნალო დაწესებულებაში. მაგრამ თუ სიმპტომები და რა თქმა უნდა გამოკვლეული იქნება მისი კონტაქტები, ძირითადად ეს ოჯახური კონტაქტები იქნება მაშინ. მაგრამ თუ გამოცდის პერიოდში გამოვლინდა მას სიმპტომები, უცბად დაეწყო მაღალი ტემპერატურა, რესპირაციული სიმპტომები, რა თქმა უნდა, მას იმ პერიოდში გამოცდაზე მიეცემა საშუალება იზოლაციის პირობებში ჩაამთავროს ტესტი და ეს ადამიანი იქნება შემდგომ გამოკვლეული და თუ დადგინდა COVID ინფექცია, მაშინ თვითონ გადაყვანილი იქნება და იზოლირებული იქნება შესაბამის სამკურნალო დაწესებულებაში და დაეწყება მკურნალობა და მასთან შეხებაში ყოფი ყველა აბიტურიენტი მაშინ იქ ვინც იყვნენ იმ ოთახში და ასევე ზედამხედველები იქნებიან კარანტინში გადაყვანილი და შესაბამისად გამოკვლეული ლაბორატორიულად. გასაგებია, ბატონო ამირან, ბოლო შეკითხვა მაქვს. ბოლო 4 თვის განმავლობაში თქვენი რეკომენდაციები არის სუცვლელი, ჰიგიენური ნორმების მკაცრი დაცვა, დისტანცია და პირბადის ტარება. ამ რეკომენდაციების გარდა კიდევ რას ურჩევდით აბიტურიენტებს და მათ მშობლებს და დისტანციის დაცვა ალბათ და მისი უზრუნველყოფა გაცილებით რთული იქნება გულშემატკივრებს შორის. პირველ რიგში აბიტურიენტებს უსურვებ რომ და მივმართავ რომ იყვნენ მშვიდად. მათთვის იქნება ყველა პირობები კიდევ ერთხელ ამ ვამბობს შექმნილი, რომ მშვიდ ვითარებაში იცით ტემპერატურასთან დაკავშირებით, კონდიცირებასთან დაკავშირებით ალბათ უკვე ისაუბრეთ ამაზე და აღარ გავიმეორებ, იგივე პირბადის ხმარებასთან დაკავშირებით, რომელიც რეკომენდირებულია დაიშვა, რომ თქვათ თუ ეს ეუხერხულება წერის პროცესში მაგიდასთან შეუძლიათ იმ პერიოდში მოიხსნან, მაგრამ ყველა კონტაქტისას აუცილებლად უნდა ეკეთოთ, აუცილებლად როდესაც კონდიცირება ჩაირთვება პირბადე უნდა ეკეთოთ და ასე და ასე შემდეგ. ანუ ყველანაირი კომფორტი იქმნება აბიტურიენტებისთვის, რომ მათ შვიდ ვითარებაში ჩააბარონ ტესტი. რაც შეეხება მშობლებს და გულშემატკივრებს, უსურვებ მოგეხსენებათ და მათ მივმართავ რეკომენდაციით, რომ მიღებულია ჩვენთან საქართველოში, რომ გულშემატკივრობთ ხოლმე აბიტურიენტებს, მიდის მთელი ოჯახი, ნათესავები, არიან თავშეყრილი და ელოდებიან. არ არის ეს აუცილებელი. მოგეხსენებათ, ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის დისტანცირება, ამიტომ ჯგუფურად ამ დროს შევიკრიბებით, ისევე როგორც ყველა ჩვენი რეკომენდაცია არის დიდი თავშეყრის ადგილების პრევენცია და თავის არიდება. ამიტომ ისევ და ისევ მოუწოდებ და მივმართავ გულშემატკივრებს და ოჯახის წევრებს, რომ არ არის აუცილებელი დიდი თავშეყრა გამოცდის გარე პერიმეტრის.
ძალიან დიდი მადლობა ბატონო ამირან რომ დაგვითმეთ დრო და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. ამირან გამყრელიძე გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში. მოდი დავუბრუნდეთ გამოცდების ისევ შინაარსობრივ ნაწილს. ხალბატონო ირინა, სამი თვე აბიტურიენტებს ფაქტია რომ მოუწიათ როგორც მოსწავლეებს ისე აბიტურიენტებს განსხვავებულ რეჟიმში სწავლის პროცესი იყო განსხვავებულ რეჟიმში, მათ შორის თქვენ ბრძანდებით ტელესკოლის პედაგოგი და საკმაოდ აქტიურად იყავით ამ ხნის განმავლობაში ჩართული მთელ ამ პროცესში. როგორ ფიქრობთ, შეცვლის ხარისხობრივ ნაწილს თქვა თუნდაც იგივე გამოცდებზე ან თუნდაც აკადემიური მოსწრების თვალსაზრისით სამმალოდ? ის რომ 3 თვე მოუწიათ დისტანციურ რეჟიმში სწავლა, დიახ. არ მგონია რომ შეცვალოს, ჯერ ერთი მათ უტარდებოდა ჩვეულებრივ სკოლაში დისტანციური გაკვეთილები. გარდა ამისა, ტელესკოლა იყო იმაზე მეტი, ვიდრე ალბათ მოელოდნენ ორგანიზატორები, იმიტომ ეს იყო რაღაც სრულად არაორდინალურ პირობებში დაგეგმილი, ძალიან უცებ განხორციელებული პროექტი, რომელმაც გამოხმაურებებიდან გამომდინარე ალბათ მოლოდინსაც გადააჭარბა. მე მგონი რომ საკმაოდ ნაყოფიერი იყო ესეც და იქ ალბათ ნუნუ მახსენა კიდევ ვებსკოლა. განათლების სამინისტრომ არ დაიშურა ძალები იმისთვის რომ ეს დანაკლისი მოგიხსენებათ ახლა შემცირდა გაკვეთილები ხო დისტანციურად უფრო ნაკლები წუთი იყო თითოეული გაკვეთილი გამომდინარე სწორედ კომპიუტერული ჩართვიდან ასე რომ არ დაიშურა ძალები იმისთვის რომ შეევსო ეს დანაკლისი აბიტურიენტებისთვის. ახლა მე ვებსკოლაშიც მონაწილეობ, ანუ ერთ-ერთი ჩემს საგანში ვებინარი მეც მიმყავს. 9 კვირის განმავლობაში ეს ვებინარებიც იყო იდება შემდეგ ეს უკვე ჩაწერილი პირდაპირ ეთერში მათ შეეძლოთ დარეგისტრირება და მოსმენა. ამის საათნახევრიანი ლექციები ეს არ არის მცირე ხნიანი დაკვეთილები, საათნახევრიანი ლექციებია და შესაბამისად მე მგონი არანაირი უარყოფითი შედეგი ამ 3 თვეს არ უნდა ჰქონდეს ვინაიდან მოდით ვთქვათ პირდაპირ იცით ახლა 3 თვე არ წყვეტს ხომ ცოდნას და უნარებს. ბოლო 3 თვეში ვერ ისწავლის აბიტურიენტი ისე რომ რასაკვირველია ახლა ეს წინა წლებიდან მოდის დაგროვილ ცოდნას უნდა დაემატოს გამოცდილება და განათლების სამინისტრომ გააკეთა ყველაფერი მის ხელთ არსებული რესურსებიდან გამომდინარე რომ ეს დანაკლისი ეს დისტანციური სწავლა შეევსო კიდევ ტელესკოლით, ვებსკოლით და ასე შემდეგ. გასაგებია. ქალბატონ ნანა, კონსერვატორია არის განსხვავებული სპეციფიკის, ხომ და ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის მაგალითად უნდა იგივე მისაღები გამოცდები რა ფორმით ჩატარდებოდა იმის გათვალისწინებით რომ ხელთათმანი უნდა ეკეთოს აბიტურიენტს პირბადე უნდა კეთებოდა და რამდენადაც ვიცი შემოქმედებითი ტურები უკვე გაიმართა, უკვე დასრულებულია ხომ შემოქმედებითი ტურები. რამდენად რთული იქნება თუნდაც იგივე საომავლოდ არსებული რეგულაციების დაცვა კონსერვატორიაში? ისა ჩვენ ამ რეგულაციებით 5 ივნისიდან უკვე მუშაობთ კონსერვატორიაში ანაზღაურების რეჟიმში. პირბადით ვერ იმღერებ და ხელთათმანით ვერ დაუკრავ, ამიტომ ეს ცხადია რომ ამ რეგულაციას ვერანაირად ვერ დავიცავდით, მაგრამ დისტანცირების რეჟიმს 5 კვადრატულზე ერთ ადამიანს ვიცავდით ამას ანაზღაურების რეჟიმში და ვიცავდით ასევე შემოქმედებითი ტურების დროს. ჩვენ მაქსიმალურად ვიმუშავეთ პრევენციაზე. მე იმასაც შეგახსენებთ, რომ კონსერვატორიაში 3 საგამოცდო სესია პარალელურად მიმდინარეობს. ერთი იყო მისაღები ბაკალავრიატში, მეორე სახელმწიფო გამოცდები დამამთავრებელი ბაკალავრიატის და მაგისტრატურის და ეხლა ვიწყებთ რამდენიმე დღეში მაგისტრატურის მისაღებ გამოცდებს. ამიტომ ჩვენ ვერც ერთი ამ გამოცდების ბედით ვერ გავრისკავდით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მიღება არც ერთ ეტაპზე არ ჩაგვარდნოდა და შესაბამისად რისკების დაზღვევის გზით წავედით და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ საშემსრულებლო ყველა სპეციალობაზე შემოქმედებით ტურებში მეორე ტური მოგვეხსნა, რომელიც იყო წერითი ტური და იმ რეგულაციებიდან გამომდინარე, რომელიც მოგვივიდა და ეს არ არის უბრალოდ ტექსტუალური წერითი ტური, ეს არის აბსოლუტურად სპეციფიური მუსიკალური წერითი ტური. ამ რეგულაციებიდან გამომდინარე, დისტანცირების იმ რეგულაციებიდან გამომდინარე, რომელიც იყო, მოხსენით ეს ტურები ყველა საშემსრულებლო სპეციალობაზე და გავაკეთეთ მოდიფიკაცია კომპოზიტორებთან და მოდიფიკაცია სამუსიკისმცოდნეო სპეციალობებს. გართულ ამან მოცემულობა. გაართულა მოცემულობა, მე ვიტყოდი რომ ცოტათი გაართულა, გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ყველა აბიტურიენტი, რომელიც საშემსრულებლოზე მოდის,
მას აქვს იმისი იმედი, რომ მეორე ტურით ეგრეთ წოდებულ საშუალო ქულას დაახლოებით 75-დან 90-მდე დააბალანსებს თეორიული წერითი ტურით და ამისმა მოხსნამ გამშანსილად ეს შანსი მოსპო, თუმცა მე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის გადაჭარბებული შეფასება, წელს მქონდა საოცარია, მაგრამ ნაკადის მომატება ბევრი ამის გამო შეიძლება მოხდა ეს, რომ საზღვრები ჩაკეტილია და გარკვეული ნაწილი, რომელიც გეგმავდა ევროპაში წასვლას, ვეღარ წავიდა იქ ჩასაბარებლად და საკმაოდ ძლიერი ნაკადი მივიღეთ მთელ რიგ ძალიან კონკურენტულ სპეციალობებს. ძალიან კარგი, პოზიტივს გვაქვს ამ მიმართულებით. ბატონო გია, COVID პანდემიის გამო სასწავლო პროცესი კვლავ, რა თქმა უნდა, რეგულაციების ქვეშ იქნება და რეგულაციების წარიმართება. თავად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი რამდენად არის მზად მთელი ამ რეგულაციების შესასრულებლად, რამდენად არის ადამიანური რესურსი და ინფრასტრუქტურა გამართული? პრინციპში მზად არავინ არ იყო. სოფლიოში არც ერთი ქვეყანა არ იყო პანდემიისთვის მზად და მუდმივად ჩვენ კონსულტაციებს ჩვენს პარტნიორებთან სხვადასხვა ქვეყნებში. იდეაში ერთი და იგივე პრობლემა არის ყველგან, რაც შეიძლება თქვა ახლა ამ ეტაპზე, რომ ერთი ამ ნამდვილად სათქმელი არის, რომ საქართველოს როგორც სახელმწიფო ჩააბარა სიმწიფის გამოცდა. და ეს არის აღსანიშნავი, რომ ეს პანდემიის ეს პერიოდი აქამდე ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგად გავიარეთ. ასევე უპასუხო ამ გამოწვევას განათლების სისტემა ზოგადად. რაც შეეხება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს, აქ ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, პრობლემური არის, ყველაზე დიდი უნივერსიტეტი არის საქართველოში. წელს გვაქვს უპრეცედენტო მიღება 5700 პირველ კურსელი შემოვა პირველ ჩვენს ისტორიაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, თუმცა ყველა პირობა მზად აქვს იმისათვის, რომ მაქსიმალურად დავიცვათ ის მოთხოვნები, რაც არის საყენებული ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და თანაშრომლობთ, რა თქმა უნდა, ამ მიმართებით ჩვენს რაინდებთან, რომლებიც იცავენ საქართველოს პანდემიისგან და დიდი კმაყოფილებით მინდა აღვნიშნო, რომ ბევრი მათგანი არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. და ყოველ დღიურ კონსულტაციებში ვართ და მზად ვართ იმისთვის, რომ მივიღოთ ეს ნაკადი და მაქსიმალურად უზრუნველყოთ უსაფრთხოება სტუდენტების. ეხლა ჩვენც ვართ, როგორც ხალბატონი ნანა, გამოცდების პერიოდში უკვე დაიწყო ფინალური გამოცდები. აქაც სხვადასხვანაირად მიმდინარეობს, არის მიმართულებები, სადაც ვალდებულები ვართ და იძულებულები ვართ, რომ დაუშვათ სამაგისტროზე განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო მიმართულებებში სტუდენტები გამოცდებზე, ამას ვაკეთებთ ყველა წესის დაცვით, თუმცა ძალიან რთული ამბავი კი აღმოჩნდა. ბატონო გია, თქვენთან არის შეკითხვა? არის თუ არა იმის შანსი, რომ პირველ კურსელთათვის აკადემიური წელი კვლავ ონლაინ რეჟიმში დაიწყოს? ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ აკადემიური წელიწადი დაიწყება არა ონლაინ რეჟიმში, არამედ ჩვეულებრივად, თუმცა ყველანაირი სცენარისთვის უნდა ვიყოთ მზად და ჩვენ მზად ვართ. რაც შეეხება ონლაინ სწავლებას, აქაც საინტერესო ამბავი არის, ბევრი რამ იყო ახალი, რა თქმა უნდა, სიახლე იყო, თუმცა პროფესორამ, სტუდენტობამ, სულ ყველამ ერთად ეს იყო რაღაც სინერგიული ქმედება, მოახერხეთ და ძალიან მოკლე დროში გადავეწყვეთ ონლაინ სწავლების რეჟიმზე სრულად. მათ შორის სინქრონული, ასინქრონული მეთოდების გამოყენებით, Zoom-ის გამოყენებით, Teams-ის გამოყენებით, არის პლატფორმა დარჩენია სოფლიოს, რომელიც არ მოგვესინჯა. ამ ეტაპზე ყველაფერი შევძელით, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არაფერი არ შეცვლის, რა თქმა უნდა, იმას, რაც თქვა ჩვეულებრივი სწავლება, თუმცა ბევრი რამ სიახლე, რა თქმა უნდა, ვისწავლეთ და დავრჩება კიდევაც. იმიტომ რომ პანდემიამ მხოლოდ ნეგატიური არ მოიტანა, პოზიტიური ამბებიც არის. მათ შორის ეს დისტანტური სწავლების ელემენტები, რომელიც შემოდის და რომელიც კარგად და პოზიტიურად მოქმედებს სწავლების ხარისხზე. ეხლა დამეთანხმება ნუნუს და ხალბატონი ნანას და დანარჩენების ალბათ, რომ ძალიან შრომატევადი გახდა ჩვენი მუშაობა, როგორც პროფესორების, თუმცა ასევე შრომატევადი გახდა სტუდენტებისთვის. რაც შეეხება ხარისხის მაჩვენებლებს, ახლა ვსწავლობთ, ჩაღრმავებულ კვლევებს ვატარებთ და პირველი რეზულტატები, რომელიც მივიღეთ, საკმაოდ საიმედო არის. იმ თვალსაზრისით, რომ ხარისხმა არ დაიკლო პირიქით, რიგ მიმართულებებში ძალიან გაძლიერდა და ეს არის ძალიან კარგი მანიშნებელი ზოგადად. ძალიან კარგი. ქალბატონო ნანა, სტრესი, ცხადია, რომ გამოცდებთან ასოცირდება სტრესი, დღემდე ძალიან მძიმედ მახსენდება ის ეიფორია, ის მძიმე შეგრძნებები, როდესაც გავდიოდი გამოცდაზე. რას ურჩევთ აბიტურიენტებს?
ხომ არ არის წლევანდელი, ვთქვათ, გამოცდები კიდევ უფრო ძიმე ხომ არ იქნება იმის გათვალისწინებით, რომ COVID პანდემია უწყობდა მთელ ამ პროცესს? ბუნებრივია, რომ COVID-მა გაზარდა სტრესის ხარისხი, თუმცა ჯერ აღნიშნოთ რა არის სტრესი, ეს არის ფსიქიკის საპასუხო რეაქცია ექსტრემალურ სიტუაციაზე. და მსგავს სიტუაციაში სტრესი არის აბსოლუტურად ნორმალური მოვლენა, იმიტომ რომ მის წინაშე დგას გარკვეული ამოცანა, რომელიც მან უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ მე მინდა აქცენტები გავაკეთო სტრესის გამომწვევ მიზეზებზე. მოსწავლე ნერვიულობს, იცლება არა მარტო მოსწავლის ცხოვრების წესი, არამედ მთლიანად ოჯახის მოლოდინები და ხშირ შემთხვევაში დანამდვილებით შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ მშობლების მოლოდინების ვერ გამართლების შიში უფრო არის სტრესის წინაპირობა, ვიდრე თვითონ აი ის პროცესი. და კიდევ ის, რომ ამ დროს ოჯახიც და ბავშვიც შედეგებზე აკეთებს აქცენტს და არა თვითონ იმ პროცესზე. ანუ რო გადის პირველ გამოცდაზე, აქცენტი კეთდება, რომ ეხლა რას მივიღებ, მერე რას მივიღებ, აი მერე დედა რას იტყვის და ძალიან ხშირად მშობლები სცოდავენ პირდაპირ ვიტყვი, რომ გული გამისკდება, თავს მოვიკლავ, თავს ჩამოვიხჩობ, შენ თუ აქ არ ჩააბარებ და ასე შემდეგ. ეს პირდაპირ შანტაჟია მოსწავლის, რომელიც ისედაც არანაკლებ სტრესს განიცდის, იმიტომ რომ მას თავის თავთანაც აქვს გასარკვევი ეს პრობლემები და ამ შემთხვევაში სტრესს თავისი სიმპტომატიკაც აქვს, თუმცა იმავე სტრესს აქვს როგორც მაორგანიზებელი, ისე მადეზორგანიზებელი ხასიათი. ერთ შემთხვევაში მან ზუსტად იცის როგორ და რა უნდა გააკეთოს და მეორე შემთხვევაში იბნევა. მე გარკვეული წელი საგამოცდო ცენტრებთან თანამშრომლობდი, უნარებთან დაკავშირებით და ბავშვებს სულ ვთხოვდი, შევედით საგამოცდო სივრცეში, იმ წუთში და იმ წამში არ ვიწყებთ წერას. ვჯდებით, ვახდენთ გარემოსთან ადაპტაციას, გავიხედავ წინ, უკან გვერდზე ვინ მიზის, გადავხედავ მასალას, იმიტომ რომ მოლოდინი თავისთავად მიზრდის სტრესის ხარისხს, რო ვიცი დავუშვათ თემა რაზეა, რა საკითხებია, 2 წუთი ამოვისუნთქე, ჩავისუნთქე, დავითვალეათამდე და დავიწყე მუშაობა. აი ეს მეთოდი ნამდვილად მუშაობს. და რაც თავარია, ბავშვებს ვეუბნებით, რომ წინაღამეს არ ვათენებთ, არანაირი სტიმულატორი, არანაირი დამამშვიდებელი, იმიტომ რომ ნერვული სისტემის დამამშვიდებელი აზროვნების პროცესებსაც ამოხრუჭებს. ამიტომ წინასაღამოს ვერაფერს ვეღარ ვისწავლით. გარდა იმისა, მე ვიცი, რომ რაღაც ნაწილებში ცოტა სუსტად ამაქვს ადგილი და შეიძლება იმას ჩავხედო. სასწავლი უკვე ნასწავლია. ასე რომ ზედმეტად ნუღარ დავსვირთავთ. ნუ მივიყვანთ. ნუ რა თქმა უნდა, ხა აი ზუსტად ის 3 თვე არის უფრო გამტკიცებაზე და არა რაღაცა ახალი ისეთი მნიშვნელოვანი მასალის დასწავლას. კი ბატონო, კაპიტან გაეროს ბავშვთა ფონდის განცხადების თანახმად, როა ბავშვები დაუბრუნდნენ ჩვეულ სასწავლო პირობებს. რამდენად მაღალია, ვთქვათ, იმის ალბათობა, რომ თუნდაც იგივე აი სექტემბრიდან სასწავლო პროცესი ჩვეულებრივ რეჟიმში წარიმართოს. იცით, ჩვენ ვიმედოვნებთ და ჩვენი დიდი სურვილია და რასაკვირველია, ყველაფერთან ხვდებით, რომ ჩვენი გვინდა, ასე ვთქვათ, ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით, რომ ჩვენ ყველა დავბრუნდეთ სასწავლო, ასე ვთქვათ, საკლასო ოთახებში, აუდიტორიებში, თუმცა არ ვიქნები ხა ორიგინალური და სიახლეს არ ვამბობ, რომ ყოველთვის ცნობილია, რომ თვითონ ახალი კორონავირუსი და მასთან დაკავშირებული სოფლიო პანდემია გახლავთ სიახლე ყველასთვის, მათ შორის არა მხოლოდ საგანმანათლებლო პროცესისთვის, განათლების სისტემისთვის, ჯანდაცვის სისტემისთვისაც და ჩვენ სწორედ პროგნოზს შევხედავთ და იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც იქნება ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ქვეყანაში, თუ კი მოგვეცემა შესაძლებლობა განათლების სისტემა ინფრასტრუქტურულად მზად იქნება შესაბამისი კომფორტული გარემო დაახვედროს რასაკვირველია იმ უსაფრთხოების რეკომენდაციების გათვალისწინებით, რაც იმ პერიოდისთვის იქნება რეკომენდებული ჯანდაცვის სისტემის მიერ. რასაკვირველია მოგეხსენებათ, რომ აქ არის გათვალისწინებული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ მოწოდებული რეკომენდაციები, რომელიც შემდგომ უკვე გადამუშავებული და მოწოდებული იქნება ჩვენივე ქვეყნის ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლების მიერ. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განათლების სამინისტრო ყველანაირად მზადყოფნაში იქნება. მოგეხსენებათ, რომ თუნდაც წლევანდელი გამოცდების დაგეგმვისას დასაწყისში არ იყო ჯანდაცვის რეკომენდაცია, რომ ჩვენ კონდიცირების სისტემას ჩავთავდით. მიუხედავად ამისა, ყველაფერი გაკეთდა თითოეულ საგამოცდო ცენტრში, თითოეულ სექტორში, გაიმართა კონდიციონერები, არსებული ტექნიკურად გადამოწმდა და ამასთან ერთად წელს შეძენილიც იქნა ახალი კონდიციონერები.
კიდევ ერთხელ მეორე მიუხედავად იმისა, რომ იმ მომენტში ამის რეკომენდაციები არ იყო და ჩვენ არ ვიყავით დარწმუნებული, შევძლებდით თუ არა ამ კონდიციონერების წელს გამოყენებას, მაგრამ ჩვენ რასაკვირველია უსაფრთხოებასთან ერთად ვაგრძელებთ ზრუნვას, რომ კომფორტული გარემო შეიქმნას თითოეული გამოსაცდელი პირისთვის იქნება თუ სწავლის პროცესში მოსწავლისთვის და სტუდენტისთვის, ისე რომ ჩვენ ყველანაირად შევეცდებით, რომ შევქმნათ როგორც გამოცდების დროს კომფორტული გარემო უსაფრთხოსთან ერთად, ასევე ჩვენ ვცდილობთ, რომ დავახვედროთ ყველანაირად კომფორტულად და უსაფრთხოდ მოწყობილი გარემო სასწავლო პროცესს და შევხვდეთ მომზადებულები, ისე რომ ყველანაირად შევეცდებით, რომ ვიყოთ იმ რეალობის საპასუხოდ მზად, რომელიც იქნება შემოთავაზებული, ასე ვთქვათ, იმ ჩვენთვის კიდევ შეუცნობელი სიტუაციიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არავინ არ ვიცით, მეორე ტალღა იქნება, არ იქნება, რა სიმძაფრით იქნება ეს გამეორებული, როგორ შეხვდება ამას ჩვენი იმუნური სისტემა და მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ზრუნვა და საზრუნავი ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს განათლების მუშაკები ვართ თუ ჯანდაცვის, ჩვენ ვართ ერთი საზოგადოება და ყველა ვზრუნავთ ერთმანეთზე და ეს პასუხისმგებლობა კიდევ აწეულია, რასაკვირველია პიროვნების დონეზეც და ინდივიდის დონეზეც და ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ჩვენ ყველა ვქმნით იმ გარემოს, გარდა იმ კომფორტულად მოწყობილი სივრცესა, რაც იცავს ჩვენს გვერდით მყოფი ადამიანის თუ ასე ვთქვათ ჩვენი სკოლის მოსწავლიდან ოჯახში მიტანილ იმ ასე ვთქვათ გარემოში არსებულ ეს ვირუსი იქნება თუ სტრესული გარემო, ისე რომ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ საკლასო ოთახებში არა მხოლოდ მოსწავლეებზე ვზრუნავთ და არა მხოლოდ სტუდენტებზე საალექციო აუდიტორიებში, არამედ ჩვენ საზოგადოებაზე ვზრუნავთ მთლიანობაში. მას ბებია დახვდება სახლში თუ ვთქვათ მშობელი თუ დაძმა ნებისმიერი ასაკის თუ მეზობელი, თუნდაც ამას ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა და ვთქვათ ჩვენი მოსწავლეები რისკ ჯგუფია ასაკობრივი თუ არა, ამასაც არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ მთლიანად ვზრუნავთ საზოგადოებაზე, რომ აქ არ იყოს რამე ვთქვათ კლასტერული სახით, თუნდაც ერთი ინდივიდის დონეზე ჩვენივე მიზეზით გამოწვეული რაღაცა თუნდაც ერთი შემთხვევა. მაქსიმალურად ვართ ჩართული, რომ პროცესი იყოს გამართული სასწავლო შესაბამისი სიტუაციიდან გამომდინარე. კი ბატონო, მე არ მინდა რომ ვალოდინე ჩვენი მაყურებელი, რამდენიმე შეკითხვა შემოვიდა თამარ აბესაძე გვწერს მაგალითად, იგივე წესები იმოქმედებს თუ არა სამაგისტრო გამოცდაზეო. სამაგისტრო გამოცდები, როგორც მოგეხსენებათ, არის 1-დან 4 აგვისტოს ჩათვლით და ყველა წესი, რომელიც არის აბიტურიენტებისთვის ეროვნულ გამოცდაზე, მაგისტრობის მსურველი პირებისთვისაც ყველა წესი იქნება აბსოლუტურად მასწავლებელთა გამოცდაზეც, ხო, ანალოგიურად. ყველა გამოცდა, რომელიც ჩატარდება 6 ივლისიდან 4 აგვისტოს ჩათვლით, ეს გახავთ მასწავლებლობის მსურველების, რაც არის საგნის კომპეტენციები და ამასთან ერთად ჩვენ გვაქვს ასევე სტუდენტებისთვის სასწავლო საგრანტო კონკურსი და ყველა გამოცდა იქნება ერთი და იგივე რეკომენდაცია. კი ბატონო, და კიდევ ერთი შეკითხვა, მოუწევთ თუ არა PCR ტესტის გაკეთება და ჩამოსული სტუდენტებისთვის კარანტინის გავლა სავალდებულო იქნება თუ არა? ეს ალბათ უფრო ჯანდაცვის მუშაკებისთვის არის შეკითხვა, მაგრამ მე რასაკვირველია მაქვს უფლება, რომ ალბათ გავაზიარო ეს ინფორმაცია. თუ კი უცხოეთიდან ჩამოდიან აბიტურიენტები, მათ უწევთ ყველა იმ წესის გათვალისწინება და ისინი იქნებიან კარანტინში იმ 2 კვირის განმავლობაში და ამას არეგულირებს ჯანდაცვის სისტემა და გამიმეორებ უცხოელი სტუდენტების მიღება არ შეჩერდება მიმდინარე. უცხოელ სტუდენტებს არ უწევთ ეროვნული გამოცდების ჩატარება, მაგრამ დავასრულებ იმ შეკითხვას, ესე იგი კარანტინში ყოფნის დროს 24 საათის პირველი 24 საათის განმავლობაში მათ ჩატარებული ექნებათ PCR ტესტირება და აქედან 3 დღის განმავლობაში ეს ცნობა იმოქმედებს, რასაკვირველია თუ არის უარყოფით ისინი დაიშვებიან ამ ცნობის საფუძველზე და შემდგომ ყოველი 72 საათის განმავლობაში ესეთ პირს თუ არის უცხოეთიდან ჩამოსული და იმყოფება კარანტინის პერიოდში და ასეთი განაცხადები არის შემოსული, ხო, სულ რამდენიმე განაცხადი გვაქვს ასეთი ეს პირები 72 საათში ერთხელ, ყოველ 72 საათში ერთხელ კარანტინის პირობებში იქნებიან გადამოწმებული PCR ტესტირებით და პარალელურ რეჟიმში მხოლოდ ამ წესის დაცვით ისინი იქნებიან დაშვებული გამოცდებზე. გასაგებია, სოფო ნაშრომების გასწორებას ეხება ძალიან ბევრი შეკითხვა ცხადია აბიტურიენტებში. როდიდან დაიწყება ნაშრომების გასწორება? შედეგებს როდის უნდა ველოდოთ? გახანგრძლივდა საგამოცდო დღეები, იქედან გამომდინარე, რომ ნაკლებ აბიტურიენტს უშვებთ თეორიულ სესიაზე, სესიები
სესიებმა მოიმატა და დღეებმაც მოიმატა. შესაბამისად, ნაშრომების გასწორება, როგორც წესი, იწყება, როგორც კი სრულდება თითეული საგნის გამოცდა, მაგრამ ეხლა მოგვიწევს, რომ რამდენიმე დღიანი კარანტინი არის სავალდებულო ამ ნაშრომებისთვის, რადგან ეს ფურცლებია, პასუხების ფურცლები, როგორც მოგეხსენებათ, მაგრამ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პროცესი ისე არ გაგრძელდეს, რომ სექტემბრის დასაწყისში მაინც არ გქონდეს ჩარიცხვები. ასე რომ ვფიქრობ, პირველადი შედეგები იქნება აგვისტოს ბოლოსკენ, შემდეგ რა თქმა უნდა გახსოვთ, რომ აპელაციებია და აპელაციების შემდეგ არის საბოლოო შედეგები და შემდეგ არის ჩარიცხვები. კი ბატონო, ფაქტობრივად ამ შეკითხვაზე ბატონ გიორგი შარვაშიძესთან აქვს შეკითხვა, მივიღებთ თუ რა წელს უცხოელ სტუდენტებსო და როგორო ნაწილობრივ უკვე პასუხი გაცემულია, თუ გაქვთ რაიმეც თუ დაამატებთ? ნაწილობრივ გაცემული არის პასუხი, უცხოელი სტუდენტების ჩარიცხვა გახორციელდება, გააჩნია რა ქვეყნიდან ჩამოდიან, გააჩნია წვანე ზონაში არის თუ არა ეს ქვეყანა, ყველა ის რეგულაცია, რომელიც ჯანდაცვას აქვს, იმოქმედებს სტუდენტებთან მიმართებაში, თუმცა ძალიან აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ ჩამოვიყვანოთ უცხოელი სტუდენტები და მაქსიმალურად უსაფრთხოდ შევძლოთ მათი ჩამოყვანა. დიდი რაოდენობა არის საქართველოში უცხოელი სტუდენტების, მზარდი რაოდენობა არის და ეს არის ის მიმართულება, რომელიც საშუალებას აძლევს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანას, რომ ფინანსური შემოსავალი ქონდეს და გაუჩნდეს სახსარი იმისათვის, რომ გამართოს უმაღლესი განათლების სისტემა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ეს ტენდენცია, რომელიც არსებობდა საქართველოში, გაგრძელდება უცხოელი სტუდენტების მიმართებით მაქსიმალური დაცვით წესების და მეორე თემა არის აქვე გადანაწილება მიდის ზოგადად ამ ბაზრის. ეს უმაღლესი განათლება არის ძალიან დიდი ბაზარი მსოფლიოში. გადანაწილება მიდის ძალიან აქტიურად და მე იმედი მაქვს, რომ საქართველო გამოიყენებს თავის შესაძლებლობებს, რომელიც გაუჩნდა პანდემიის პირობებში, იმასთან მიმართებაში, რომ სავიზო რეჟიმები იცვლება, იმასთან მიმართებაში, რომ ბევრ ქვეყანაში არის რთული მდგომარეობა და შეძლებს იმას, რომ შეინარჩუნოს ის რაოდენობა უცხოელი სტუდენტებისა, რომელიც აქვს და შეიძლება გაზარდოს კიდევაც. გასაგებია. ბატონ ნანა, აქტიური ურთიერთობა გაქვთ დასავლელ პარტნიორებთან, ღონისძიებები, რომელსაც აქტიურად ატარებს და გაცვლითი პროგრამები, რომლითაც ძალიან ბევრი თქვენი სტუდენტი სარგებლობს. მიმდინარე წელს ამ მიმართულებით რა იცვლება? ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ოქტომბერში საერთაშორისო სიმპოზიუმი ტრადიციული მრავალხმიანობის, რომელიც მე-10-ით ტარდება. ამ მიმართულებით არაფერი არ იცვლება. ჩვენ არ ვიცით, ჩვენ ვიცით, ვინ არიან დარეგისტრირებულები სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგრამ არ ვიცით, ამ ქვეყნებს ექნებათ თუ არა საქართველოში შემოსვლის უფლება, ამიტომ მზად ვართ იმისთვის, რომ ონლაინ ფორმატში გადავიდეთ. რაც შეეხება სხვა ღონისძიებებს, გვაქვს დეკემბერში ასევე საერთაშორისო ფესტივალი. ჩვენ არ ვიცით დეკემბერში რა სიტუაცია გვექნება, თუმცა მოლაპარაკებულები ვართ ყველა მუსიკოსთან, რომელიც დეკემბერში უნდა ჩამოვიდეს, მაგრამ ჯერჯერობით კონკრეტულად არ ვიცით ეს ლაივ რეჟიმში გაიმართება თუ არა. რაც შეეხება გაცვლით პროგრამას, ჩვენგან წელს შერჩეული არის სხვადასხვა სპეციალობებიდან დაახლოებით 28-დან 35 სტუდენტამდე, ევროპის და სკანდინავიის სხვადასხვა ქვეყნებში წასასვლელად. უმრავლესობას ამ ქვეყნების ალბათ ავითვისებთ, ესე თუ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ბევრი მათგანი ხსნის საზღვარს, მათ შორის ხსნის ამ საზღვარს საქართველოსთვის, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რამდენად მოსწრებადი იქნება სასწავლო ვიზების აღება, მით უმეტეს იმ ქვეყნებისთვის, მხედველობაში მაქვს სკანდინავია, რომელთა ვიზებიც სასწავლო საქართველოში არ გაიცემა. რაც შეეხება იქიდან ჩამოსვლილ გაცვლით სტუდენტებს, ველოდებით მათ, თუმცა მათი რიცხვი პირველი სემესტრისთვის შემცირდება და პრინციპში უმრავლესობას ურჩევნია, რომ ჩამოვიდეს მეორე სემესტრისთვის. აი ეს გადანაცვლება გვექნება. მაგრამ არც ერთ დაგეგმილ ღონისძიებას არ ვაუქმებთ. ძალიან კარგი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არც მოგიწევთ არც ერთი ღონისძიების გაუქმება. როდესაც საუბარი არის მაგალითად იგივე მათემატიკაზე ან სხვადასხვა საგნებზე, ქართულ ენისა და ლიტერატურაზე, გასაგებია თუ როგორ უნდა წარიმართოს ონლაინ რეჟიმში მისი სწავლება, მაგრამ როდესაც კონსერვატორიაზეა საუბარი, საკმაოდ სპეციფიურია შესაბამისად. ცოტა წარმოუდგენელია, როგორ ხდება? ჩვენ ძალიან მძიმე დაგვარტყა პანდემიამ. ან რამდენად არის იმ საშუალება, რომ ონლაინ რეჟიმში წარიმართოს გაკვეთილები? არის. ჩვენ ამ პანდემიამ გამოგვიმჟღავნა დისციპლინები, სადაც ეს არის შეუძლებელი.
და მოგვიწია იქ ფორმატის შეცვლა. მთელ რიგ შემთხვევებში მოგვიწია ამ დისციპლინების შემოდგომაზე გადატანა და აღდგენა. იგულისხმება კამერული მუსიკა, ყველა დისციპლინა, რომელიც ანსამბლურ მუსიცირებაზეა აგებული, სტუდენტური ორკესტრი, საოპერო მომზადების კათედრა, სადაც სპექტაკლები იდგმება. რა თქმა უნდა, ამის ანაზღაურების რეჟიმი შემოდგომაზე დაგვიდგება. მაგრამ თეორიული დისციპლინები, კომპოზიცია, მუსიკის ტექნოლოგია, მუსიკის ჟურნალისტიკა, სოლო ინსტრუმენტული შემსრულებლობა, ესენი შევძელით და გადავიტანეთ სრულად ან ნაწილობრივ ონლაინ რეჟიმში და ძალიან მნიშვნელოვანია აქ აქცენტი გავაკეთოთ ერთ რამეზე, რომ ჩვენ მაქსიმალურად იმ დისციპლინებში, სადაც შეუძლებელი იყო 2-3 კაცის სინქრონში დასმა სხვადასხვა ლოკაციაზე და მათი ერთდროულად გაჟღერება, იქ გადავედით რეპერტუარის გამდიდრებაზე. ანუ მაქსიმალურად შევეცადეთ მიგვეცა პროგრამა უფრო დიდი, მოემზადებინათ სტუდენტებს უფრო მეტი პროგრამა იმისათვის, რომ შემდეგ უკვე ლაივ რეჟიმში გამოსვლის პროცესში მათ შეერთების შესაძლებლობა ქონდათ. ან ყველას ესწავლა თავისი პარტია. გასაგებია. თაბნო ირინა, რაც შეეხება უნდა სკოლაზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. აქვს თუ არა დღეს სკოლას პანდემიის მუშაობის პირობებში მეტი შესაძლებლობა და თქვათ გაცილებით მეტი რესურსი, მეტი გამოცდილება, ვიდრე ქონდათ თუნდაც პანდემიის დაწყებამდე მარტში? რა თქმა უნდა აქვს, იმიტომ რომ ეს მოულოდნელი იყო მართლა ყველასთვის, მაგრამ მასწავლებლებს სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მათ მოახერხეს მშვენივრად აეღოთ ალღო, ეს იყო რთული, აი ბატონ მაგია მას თქვა, ეს გაცილებით რთული იყო თვითონ პედაგოგიური კოლექტივისთვის. მოიმატა შრომამ, მაგრამ საკმაოდ კარგად აუღეს ალღო და მე შემიძლია ახლა ვთქვა, ზოგიერთი სკოლის მაგალითზე ცხადია, არ გამცდარა არც ერთი გაკვეთილი დისტანციური სწავლების, მშვენივრად მოსწავლეებმაც აუღეს ალღო, როგორ უნდა აიტვირთოს დავალებები, როგორ უნდა დაუბრუნოს მასწავლებელმა უკავშირი, შესაბამისად გამოცდილება ნამდვილად მეტი დაგროვდა და გაცილებით მეტია. თუმცა რასაკვირველია ახლა ცხადია, რომ უმჯობესია საკლასო ოთახებში ტარდებოდეს გაკვეთილები. ამას ბევრი მიზეზი აქვს, არა მარტო სწავლების თვალსაზრისით, ახლა სოციალიზაციის კუთხით, ურთიერთობების კუთხით, რასაკვირველია. სწავლების თვალსაზრისით არ აქვს ამას მნიშვნელობა? ცოტა აქვს. იმ თვალსაზრისით, რომ გაკვეთილები შემცირებულია, მაგრამ თუ კარგად დაიგეგმება რა შეიძლება გააკეთონ, თქვა დავალება მიეცემათ სხვა ტიპის, სხვანაირად, მაშინ რასაკვირველია ახლა შეძლებენ და რა თქმა უნდა ახლა აქ მნიშვნელობა აქვს თვითონ მოსწავლების ინტერესებსაც, ხომ? თუ არ აინტერესებს იმას არც საკლასო ოთახში არ აინტერესებს და არ უნდა სწავლა. შესაბამისად, მონდომებული მოსწავლე სწავლობს იმავე მონდომებით და იმავე ძალისხმევით დისტანციურად და შეიძლება მეტადაც კი სხვა შორის იყო ასეთი შემთხვევებიც, რომ მეტად მოინდომეს, მეტად ჩაერთნეს სწავლებაში, ასე რომ ჯობს საკლასო ოთახებში, მაგრამ თუ არ არის ამის საშუალება, ახერხებს ჩვენი პედაგოგიური კოლექტივი გაუმკლავდეს ამ გამოწვევებს და ახერხებს წარმატებს. სოციალური ურთიერთობა ცხადია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე დიდი მინუსი დისტანციური სწავლებისა არის სწორედ ის, რომ არ ეძლევათ მათ ურთიერთობის საშუალება, არა მხოლოდ მოსწავლეებს ერთმანეთს შორის, რასაკვირველია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პედაგოგებისა და მოსწავლეების ურთიერთობასაც. რა თქმა უნდა. კაპიტან ნანა, პანდემია, რა თქმა უნდა, არის დამატებითი სტრესი, გამოცდა დამატებითი სტრესი არის და ის განწყობა კიდევ ერთხელ ვამბობ, დღემდე მახსოვს ის შეგრძნებები, რა შეგრძნებებითაც გავდიოდი გამოცდაზე, გამოცდილთან. თუმცა ერთგვარად, მაგალითად, მარცხის შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს გამამართლებელი, ვთქვათ, არგუმენტი. შესაძლებელია, კი, შესაძლებელია, თუმცა აქ იცით რა არის. ძალიან ბევრ მოსწავლეს აქვს ეგრეთ წოდებული ფრიადოსნის სინდრომი. ანუ რაც თავის მხრივ არის პერფექციონიზმის წინაპირობა, რაც თავის მხრივ კიდე შეიძლება ფსიქიურ აშლილობამდე მივიდეს. ეს არის გაუცნობიერებელი სწრაფვა მუდმივი სრულყოფილებისკენ. ყველაფერში უნდა ვიყო და ამაში მშობლები ისევ და ისევ სწოდავენ. რაც შეეხება თქვენ ახლა ფსიქოსომატიკა იგულისხმეთ,
ძალიან ხშირად არის სიცხე და აი მე მქონდა ნამდვილად გამიჩნდა კითხვა, რომ სტრესის ფონზე შეიძლება დაფიქსირდეს გარკვეული სიცხის ხარისხი. კი, და ეს ნამდვილად არის გათვალისწინებული ღელვის საფუძველზე, ბავშვს შეიძლება დაუფიქსირდეს ტემპერატურა. შეიძლება იყოს კუჭნაწლავის პრობლემა, შეიძლება იყოს სუნთქვის პრობლემა, თავბრუსხვევა, მსუბუქი გულისრევა და ასე შემდეგ. უბრალოდ რჩევის სახით აბიტურიენტებს ჩვენ თვითონ დავждეთ და გავაცნობიეროთ რა ეტაპია ეს, იმიტომ რომ დამთავრდა სკოლა, ბუნებრივია კოვიდმა დამატებითი სტრესის ქვეშ მოაქცია მათი ფსიქიკა, გადავდივართ ცხოვრების ახალ საფეხურზე და რა მინდა მე მთელი ჩემი ცოდნის სრულ კონცენტრაცია უნდა მოვახდინო და გავაკეთო მაქსიმუმი რაც შემიძლია და არა ის რასაც ჩემგან ელოდებიან. ეს არის ზუსტად იმის ნებისყოფის შემეცნებითი პროცესების და ასე შემდეგ კონცენტრაცია, ანუ მოცემულ დროსა და ადგილზე აქ და ამჟამად დავდო ის მაქსიმუმი, რაც მე შემიძლია. აქედან გამომდინარე, შეიძლება რომ ვიზუალიზაციაც გამოიყენონ სტუდენტებმა. წარმოიდგინეთ უკვე როგორ გამოდიან გამოცდიდან. გაიარონ ყველა დეტალი, იმიტომ რომ ისინი რამდენადაც ვიცი და ზუსტად ვიცი, რომ ტესტურ ნიმუშებს გადიან. ანუ ახალი იქ მათ არაფერი არ დახვდებათ, მათ გავლილი აქვთ აბიტურებში ეს ყველაფერი და უბრალოდ პედაგოგების უმრავლესობა ზუსტად ვიცი, რომ მუშაობს ამ კუთხითაც, გარდა იმისა, რომ სკოლის ფსიქოლოგები ჩართულები ვართ ხოლმე. მე უნივერსიტეტში ვასწავლე და ერთ-ერთი კერძო სკოლის ფსიქოლოგიც ვარ და მე თვითონაც ვქონია მე-12 კლასელებთან, რომ ეს არის ერთი ჩვეულებრივი დღე. ვერ ვატყვილებთ, არ არის ერთი ჩვეულებრივი დღე და ის სტრესი არის ნორმა. უბრალოდ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დავმშვიდდეთ, იმ ცოდნის კონცენტრაცია მოვახდინოთ და მაქსიმალური შედეგი დავდოთ. და ამით არ მთავრდება ცხოვრება, იმიტომ რომ რისი ეშინია მოსწავლის, იმ ნიშნის ვერ მიღების, მასალის დავიწყების, ხშირ შემთხვევაში გონიათ, რომ არაფერი არ იციან, ამ დროს იციან. უბრალოდ აი მიზნობრივად უნდა მოხდეს მეხსიერების საშუალებით იმ ცოდნის აქტივაცია, რაც მათ ნამდვილად იციან. კი ბატონო, ქალბატონო, კიდევ ერთი შეკითხვა შემოვიდა. ერთიანი ეროვნული გამოცდები არის თუ არა გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის და ხომ არ შეიძლება რაიმე საფრთხე წარმოიქმნას ეპიდსიტუაციის გაუარესების მიზნით? ამაზე ფაქტობრივად ვისაუბრეთ, მაგრამ შეგიძლიათ დაამატოთ. დიახ, გაუარესების თვალსაზრისით. ეს არის პანდემიის პირობებში ყველაზე დიდი თავშეყრა, რაოდენობრივად გულისხმობთ ადამიანების და სწორედ ამიტომაც გაცნობიერებული გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა და ისევ ალბათ ვისაუბრებ იმ პასუხისმგებლობაზე, რომელიც ინდივიდუალურად უნდა იყოს გაზიარებული თვითონი გამოსაცდელი პირის მიერ, ორგანიზატორების მიერ, რომელიც ადმინისტრირებას გაუწევს საგამოცდო პროცესს, მეთვალყურეების მიერ, ჩატარდა სპეციალური დამატებითი ტრენინგი მეთვალყურეებისთვის, გადამზადდნენ COVID-თან მიმართებაში, გადამზადდნენ ექიმები, წელს ექიმთა კორპუსი, რომელიც წარმოდგენილი იქნება საგამოცდო სივრცეებში და ისევ ის გარემო, რომელიც ყველა რეკომენდაციის გათვალისწინებით და კიდევ დამატებითი, ასე ვთქვათ, კიდევ ისეთი სივრცეა ისეა მოწყობილი, რომ მაქსიმალურად არის პრევენციული ზომები მიღებული იმისთვის, რომ ჩვენ არ შევქმნათ თუნდაც საბაბი, არა თუ მიზეზი იმისა, რომ რაღაცა გაუთვალისწინებლობის გამო მოხდა რაიმე დაშვება, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ყველა ის პირი, რომელიც ამ პროცესში იქნება ჩართული, ის არ არის ამ მთელი პერიოდის განმავლობაში ერთ სივრცეში არ იმყოფება, ისინი გამოდიან გარეთ და ჩვეულებრივი საზოგადოების წევრები არიან, ისე რომ ორივე მხარეზე უნდა ვფიქროთ, იქ არის როგორც კომფორტის მომთხოვნი მხარე, რომ არ გავიკეთებ პირბადეს და ძალიან გთხოვთ მომხსენით პირბადე, მაგრამ არის მეორე მხარე, რომელიც არ მოიხსნის პირბადეს და პირიქით გვეკითხება, რომ ხომ არ იქნება ჩემთვის საფრთხე, ვთქვათ, რომ აძლევთ საშუალებას იმ პირბადის მოხსნის თუნდაც წერის პროცესში. ისე რომ ჩვენ ორივე მხარე უნდა გავითვალისწინოთ და კიდევ გავიმეორებ, რომ რეკომენდაცია პირბადის სტარების შესახებ დახურულ სივრცეებში რჩება ძალაში. უბრალოდ თუ კი დისკომფორტს უქმნის წერის პროცესში ეს აბიტურიენტს თუ ნებისმიერ გამოსაცდელ პირს, მხოლოდ ამ შემთხვევაში ეძლევა შესაძლებლობა, რომ მას შემდეგ რაც დაიკავებს საგამოცდო მაგიდასთან ადგილს,
შესაძლებლობა ეძლევა მოიხსნას პირბადე. თუმცა კიდევ გამიმეორებ, რომ ეს რეკომენდაცია ძალაშია და გვინდა რომ ძალიან გაგებით მოეკიდონ ამ საკითხს და ამასთან ერთად კონდიცირების ჩართვის მომენტში, როდესაც მეთვალყურეები აბიტურიენტებს გამოუცხადებენ და სთხოვენ, რომ მათ გაიკეთონ პირბადე, ეს უკვე არის სავალდებულო და ყველა ვართ ვალდებული და ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ კონდიცირების პერიოდში თვითეული გამოსაცდელი პირი ემორჩილება, ასე ვთქვათ, და იზიარებს ამ თხოვნას და იკეთებს პირბადეს მაშინ, როცა კონდიცირების სისტემა იქნება ჩართული საგამოცდო სივრცეებში 30 გრადუსის ზემოთ, იმისთვის რომ შიდა მიკროკლიმატი იყოს კომფორტული ყველასთვის წერის პროცესში. ზეგებია. დაახლოებით 3 წუთი დაგვრჩა გადაცემის დასრულებამდე, რა თქმა უნდა, მე ბოლოსკენ უკვე რომ წავიდეთ დასასრულისკენ და შევაჯამოთ პირველ რიგში, მინდა რომ თქვენი სურვილები გააჟღეროთ აბიტურიენტებისადმი და რა თქმა უნდა რეკომენდაციები, სოფო, თქვენგან დავიწყოთ. კი ბატონო, პირველ რიგში კარგი განწყობა არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ორი მიზანი გვაქვს წელს, ერთი რომ მაქსიმალურად გამოვივლინოთ თავიანთი ცოდნა და უნარები და შევუწყოთ ამაში ხელი და მეორე ეს ისე გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად ავიცილოთ თავიდან ის საფრთხე, რაც დღეს დგას ჩვენს წინაშე. ამიტომ ამ ორი მიზნის გადალახვა მნიშვნელოვანია. ისინიც უნდა დაგვეხმარონ, ანუ ჩვენ ზრუნავთ მათცებს, ჩვენ რა თქმა უნდა, ანუ ყველას პასუხისმგებლობაა ეს. მეც გეტყვით, დაახლოებით 65,000-ზე მეტია თუ ჩავთვლით მასწავლებლობის მსურველებსაც, მაგისტრებსაც, მაგისტრობის მსურველებსაც და სტუდენტებსაც. და გარეთ კიდევ გულშემატკივრები. არ დაგვაუწყდეს. დაახლოებით 3,000-მდეა ჩვენი პერსონალი, რომლებიც ასევე მინდა მათ წინასწარ წარმატებები უსურვო, იმიტომ რომ მათთვის პირბადის მოხსნა, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. უმეტეს მათგანს ასევე ფარიც უნდა ეკეთოს და ისინი დილის 6 საათიდან იმუშავებენ იმისთვის, რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ აბიტურიენტებს და სხვა გამოსაცდელებს, რომ ეს პროცესი მშვიდად ჩავატაროთ. ასე რომ თავარია კარგი განწყობა, არ დარჩეთ სახლში ასევე საგამოცდო ბარათი და კარგად წაიკითხონ რომელ ცენტრში, რომელ საათზე და რომელ დღეს უნდა გამოცდო ბარათი საინტერესო ასეთ შემთხვევაში რა ხდება პირადობა მაინც აუცილებლად და რამეს მოვახერხეთ, მაგრამ განწყობით მოვიდნენ კარგით. გასაგებია. ირნა. ვუსურვებ წარმატებას აბიტურიენტებს, მინდა დავამშვიდო, რომ არაფერი განსაკუთრებულად სანერვიულო არ არის. მინდა ვუთხრა, რომ ყველა საგანში კომისიის თითოეული წევრი არის კეთილგანწყობილი, არავინ არავის არ ერჩის პირიქით. მათ სურთ, რომ აბიტურიენტებს კონდეთ კარგი შედეგები და შესაბამისად ნაკლებად ინერვიულონ გამოცდის პერიოდში. შეუწყონ ხელი საკუთარ თავს, რომ გაიაქტიურონ ცოდნა, უნარები, რომლებიც მათ აქვთ და მშვიდად წერონ, მშვიდად შეასრულოთ ის დავალება, რომელიც მიეცემათ. რა თქმა უნდა, კაპიტანო ნანა. მე ვუსურვებ დიდ წარმატებას იმ აბიტურიენტებს, ვინც გაიარა შემოქმედებითი ტური კონსერვატორიაში და ვუსურვებ დიდ წარმატებას მათაც, ვინც შესაძლებელია ვერ გაიარა შემოქმედებითი ტური, მაგრამ მეორე და მესამე არჩევანი აქვს მითითებული. ამიტომ თავარია მაქსიმალურად შეძლონ საკუთარი თავის რეალიზება და ველოდებით სექტემბერში. ბატონგია. გასასწორებთ აბიტურიენტებს. ჯანმრთელობა გასაკუთრებელია ყველა აბიტურიენტს და იმ აბიტურიენტებს, ვინც უკვე ერჩია 5700 თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ველოდებით, ზოგს კიდე აქვს შანსი რომ აირჩიოს და მოუწოდებს რომ აირჩიოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სადაც ძალიან საინტერესო ამბები დაგვხვდება სხვათა შორის 270 მიმართულებაზე. კაპიტანო ნანა აი კაპიტანოს უსმენდი, ნაწილი მოიხსნის პირბადეს, ნაწილი არ მოიხსნეს. ეს აღმოჩნდა დამატებითი სტრესის წინაპირობა, იმიტომ რომ მე ამაზე კი აღარ ვფიქრობ, რომ აი ვიღაცამ რომ მოიხსნა შეიძლება, მაგრამ გამშვიდებთ, იქ ყველას გავლილი აქვს დეზობარიერი, ყველას გავლილი აქვს თერმოსკრინინგი, ასე რომ ის დისტანცია დაცულია და სრული აქტივაცია გააკეთოთ იმ მასალაზე. და გარდა ამისა, თუ ვერ მოხვდი სასურველ ადგილზე და სასურველ უნივერსიტეტში და პროფესიაზე მობილობის წესი მაძლევს საშუალებას, რომ მომავალ წელს ან სწავლის ხარისხიდან გამომდინარე და გარკვეული ქულების დაგროვების საფუძველზე შევიცვალო უნივერსიტეტი, შევიცვალო სპეციალობა და ასე შემდეგ. მეც ერთ-ერთი პროფესორი ვარ და ველოდები პირველ კურსელებს და წარმატებები რა თქმა უნდა. წარმატებები რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ ეს გვიან დრო და ხარ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად და რა თქმა უნდა აბიტურიენტებს ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. გემშვიდობებით მომდევნო პარასკევამდე დროებით.